ეს 4-0-ზე აქვს, რამაზანს კიდევ 2-0-ზე, ვნახოთ ერთი ფრე აქვს დანის ეს ფრე დააფიქსირა მან ფელავში. ნახოთ დღეს გადამწყვეტი იქნება ვის დაეწერება ესე ვთქვათ ნულიანის მაგრად ერთიანი. აი კარგად დაიწყო ეხა რამაზანმა კი აქტიურად იწყებს. კიკებით კარგად მუშაობს ეხა მუხლით მცდელობა ქონდა, უნდა გააქტიურდეს. აუცილებლად დანი და აი კარგი იყო, კარგი მუხლი. კაი ისე კარგი მუხლი და ძალიან კარგი მარცხენა ჰუკი იყო ეხა კარგად გადავიდა შეტევაზე დანი. სტარტი ქონდა დანიშნოს. თითქოს რამოდენიმე წამით ადრე გამოთიშული იყო ბრძოლას, მაგრამ მალევე ჩაერთო ბრძოლაში აი კიკები. კარაიელმა კარგად დაიწყო პირველი 20 წამი. ძალიან კარგი კიკი ისევ თავში ისევ. ბლოკავს განშედარებით, მაგრამ კარგია. იგზო სისხლის უნი იგზო ეხა დანიმ და გადავიდა შეტევაზე ეს დაწყებით რა თქმა უნდა ეხა ძალიან რთული ასატანი იყო, რამოდენიმე მუხლი გაატარა რამაზანმა. ვნახოთ. აი რამოდენიმე წამიანი პაუზა აიღეს ესე ვთქვათ მებრძოლებმა. აი ძალიან ესე ვთქვათ მოძრავი ჩხუბია, ესე გაცნობა არ დაიწყეს მებრძოლებმა ერთმანეთის პირდაპირ შეტევაზე გადავიდა დანი ეხა. კარგი იყო. კარგი ჯები და ჰუკი გადავიდა ეხა დანი შეტევაზე. აი კიკს აჩვენებს, მაგრამ არ გაუშვა ეს დარტყმა. აი ძალიან კარგად აიცილა ეხა. აი ეს კიკი ისევ კარგად აიცილა დანი. აი ჩვენა კიდევაც სადუშებს ამ დარტყმებს თვითონაც ვერ ხდება. რა კარგი ჯები და ბოდი კიკი. ძალიან ლამაზი იყო ნამდვილად. კარგი კომბინაცია გამოვიდა ეხა დანის ეს დარტყმები რამაზანისგან. ბლოკში წავიდა, მაგრამ მე რასაც ვატყობ ვაკო ფეხზე რაღაც პრობლემა აქვს, იტკიებს ფეხს. არა, აი ტაიმაუტი იყო. ძალიან კარგი პირველი რაუნდი იყო, აი ხედავთ ეხლა თან. ნუ აშკარად მე ეხლა არ ვიცი საჯები როგორ ხედავენ ამ ყველაფერს, მაგრამ აქედან როგორ ჩანს პირველი რაუნდი აშკარად შესაძლოა რომ დანისი იყოს. კუთხეებში არიან ეხლა მებრძოლები, მიიღებენ კუთხებიდან რჩევად არიგებებს რა აქვს შესაძლებელი მათ ტაქტიკაში. აი დანი ძალიან კარგ ხასიათზე გამოიყურება მის კუთხესთან ერთად. ტრენერ ხასიათზე ძალიან ღიარული ბიჭია და ღიარული გასაფასებელია. Second out please. და შეცვალონ ნუ რამაზანმა უნდა შეცვალოს რაღაც ეხა ორთა ბრძოლაში თორე ნამდვილად დანიელის გეგმით მიმდინარეობს ეხა ორთა ბრძოლა. აი ხელი ჩამოართვეს ეხა მებრძოლებმა ერთმანეთს და დაიწყო მეორე რაუნდი. კიკებს ანახებს დანი აი რემზის ეხა კიკებს ანახებს რამაზანის უკაცრავად, მაგრამ აი რა კარგი ნუ ტრიალში კიკი იყო, მაგრამ არ მოხდა და გაკვირვებული დანიელი რატო გააკეთა ეს დახრავები. აი რა კარგი იყო დანი აგრესიულად გადავიდა. ეხა შეტევაზე კაპი გამოუვარდა წამიერი შესვენება იქნება, აი კარგად გადავიდა ეხა რამაზანი შეტევაზე. კარგი იყო ეს ეხა მარცხენა გავიდა, მარცხენა და ჯები ესე ვთქვათ გაატარა დანი, მაგრამ ისეთი დიდიზიანი ვერაფერი. განახდა ისევ ჩვენი რეიჯის რა კარგი სპინინგ კიკი იყო, მაგრამ აცდა დანიშნულების ადგილს რეიჯის ცენტრში მიმდინარეობს ეხა ორთა ბრძოლა. ეს ლოუკი გაჩიქა ეხა დაბლოკა დანი. ძალიან კარგად მიყავს ეხლა დანის ეს ორთა ბრძოლა კარგი 1-2 გადავიდა შეტევაზე. არ უნდა აცალოს ესე ვთქვათ დანი, როდესაც კუთხეში ყავს მეტოქე მიყვანილი, უნდა დააპრესინგოს და რა კარგი გადასვლა იყო ეხლა ტანში. ნამდვილად ძალიან კარგად მუშაობს ეხლა დანი. აი დაეკარგა, აი ძალიან აი ზუსტად ამას ვამბობ, რომ ძალიან კარგად მოძრაობს, კი, ძალიან კარგად მოძრაობს, გრძნობს ნამდვილად როგორც რამაზანის რემზის უკაცრავად მოძრაობას. აი როგორც ვამბობდი, ძალიან კარგად გადადის. ძალიან კარგად გადადის დანიელი ესე ვთქვათ თავიდან მუცელში და ზუსტად ეს იყო გააგრძელებს კარაიელი. აი უთulis ეხა კარაიელს კი აგრძელებს ესე მარტივად არ დანებდებოდა, დარწმუნებული ვარ. კაპი დაკარგა უბრალოდ, აი კაპს ეძებენ. კაპი ფული საპოვნელი იქნება თეთრ რეიჯზე.
ტექნიკური ესე ვთქვათ შესვენება იყოს ან კაპი მოძებნეს განახდა ორთა ბრძოლა ისევ რეიჯის ცენტრში კი დანი ძალიან დიდი უპირატესობა აქვს ესე ვთქვათ ხვიძში ძალიან კარგი დარტყმა გავლა აი ისევ ძალიან ღიარია მოთავდა აი ისევ ნოკდაუნს უთulis ეხა კარიელს რაც ძალიან კარგია ქართული მებრძოლისთვის 6 7 მინდა ისიც შევახსენო ჩვენს მაყურებელს როდესაც მებრძოლი ნოკდაუნში ვარდება მაშინ და როდესაც უქმნიან ეს უკვე მინუს ქულას ნიშნავს რადგან როგორც ორივე სპინინგი და კიკი და გადაიხლარდნენ ერთმანეთში აი ეს კარგად აჩერებს და მუსელში უნდა მაგრამ თავში ნოკაუტი და მე პირად საუბრებში ესე რომ ვთქვათ მას პირველივე რაუნდში უნდა და ბრძოლის დამთავრება მაგრამ აი არა არის ძალიან ძლიერი მეტოქეები შეხვდნენ ორი ბრძოლა ქონდა ამ ბიჭებსაც მოგებული და ესე მარტივად გაუძლოთ ეგ ზიადგეთ არ ჩაულებრად ჭუდი გააგზელო ნამდვილად არ არის მარტივი საქმე კარგად უბრუნებს ეხლა დრო დასრულებულია და break აი რაღაც გაუყოლობასთან არის ეს ადგილი ჯერ გონგისმა არ ყოფილა აი ეხლა იყო გონგისმა ეხლა დასრულდა ეს ორთა ბრძოლა ბოდიშ კიკით ჩვენი ესე ვთქვათ არ იყო გამოტანილი ესე ვთქვათ რინგის ხმამ ცოტა დააგვიანა მეორე რაუნდი ესე დასრულა აშკარა უპირატესობა აქვს დანის მესამე რაუნდში მე ესე ვფიქრობ რომ თუ კარიელს უნდა რომ მოიგოს მას ფინიში ჭირდება ნამდვილად ვაი წეგანასაც ვამბობდი მეგობრებო როდესაც ბრძოლა იწყება და თუ ნოკდაუნის გარეშე მიმდინარეობს ან კიკბოქს გულისხმობ ამ შემთხვევაში ბრძოლა ფასდება 10-9 მაგრამ როდესაც ნოკდაუნს უთulis მსაჯი ეს ავტომატურად მინუს ქულას ნიშნავს და ესე გეტყვით რომ მეორე რაუნდში 10-7 მოიგო დიდი ალბათობით მებრძოლებს შორის პატივისცემა რა თქმა უნდა პირველი ეს არის ეს სპორტია და რინგის გარეთ მებრძოლები მე პირადად ბევრი ვინც მეგობრობენ ჭუბის შემდეგ ეხლა კი დაუბრუნდეთ ჩვენს ბრძოლას მესამე რაუნდი მიმდინარეობს უნდა გააქტიურდეს რამაზანი აუცილებლად აი დანი ისევ კარგად გადადიოდა შეტევებზე ცენტრიდან კარგად დაიწყო პირდაპირ მოძრაობა რამაზანს რაც აკლია ის არის რომ აი კუთხეები უნდა მოუჭრას დანის რადგან აი კარგად მოძრაობს ისევ სპინინგ კიკი შესთავაზა ოჩაღ რამაზან კარაევს ორი ნოკდაუნის დარჩეფეხზე და ისევ მესამე რაუნდიც დაიწყო ოჩაღ დანის თვითონ დანი ფაროვის აი რა კარგად მუშაობს ეხა აი რა კარგია ხელს როგორ აწევნინებს ეხა ალბათ ხედავთ მეგობრებო ხელს როგორ აწევნინებ და კარგად ჰუკების ძალიან კარგად უსვამდა ეხა ფრონტ კიკი იყო მუცელში უნდა გააქტიურდეს პირველ რიგში რა თქმა უნდა კარაილი უნდა გააქტიურდეს რადგან მეორე რაუნდი ძალიან ესე ვთქვათ აშკარად დათმო და მესამე რაუნდში მას ჭირდება აშკარად ფინიში ან ძალიან ესე ვთქვათ დიდი დომინაცია დანიზე მაგრამ ეს ყველაფერი პირიქით ხდება დანი გადადის ისევ ესე ვთქვათ შეტევაზე აი აიცილა დანიმ და წუთნახევარი ან ჭკვიანურად თუ თქვათ ახლა თავიც აღარ უნდა გაიგოს კარგია მაგრამ ნოკაუტი თუმცა როგორ აგულიანებს ხალხი როგორ გინდა უკან დაიხიო მაგრამ ორი ბრძოლის ორი რაუნდის მოგების შემდეგ ეს ბრძოლა კეფაში ეს დაკმა კეფაში მოხდა დანის ну არ შეიმჩნია მაგრამ აშკარად კეფაში იყო ეხლა რამაზან კარაილს როგორც ეხლა შევატყე ну გამძლეობასთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები აქვს უფრო ღრმად სულკავს ვიდრე დანი ну ეს იმითა შეიძლება გამოწვეულო მუცელში რამოდენიმე ძალიან კარგი დარტყმა გაატარა რაც მოქმედებს ნამდვილად გამძლეობაზე როდესაც მუცელში ესე
დარტყმებს ატარებდა რა კარგია. აუ, მშვენიერი. Yes, but you walk. Don't walk. Ready? Hot. Hey. უნდა გაგრძელდეს ეხა ყურადღებით უნდა იყოს კარაილი, რადგან საკმა ბრძოლის გაგრძელების ნება მიცა დანის, მაგრამ ნუ პირდაპირ არ გადავიდა შეტევაზე, ეხა დანი აცადა რომ შემოეხედა კარაილს. აი რა კარგი იყო ძალიან ეს თავში მუხლი. გაგრძელდა ორთაბრძოლა 10 წამია და დარჩენილი ორთაბრძოლამდე ორთაბრძოლის დასრულებამდე ნუ დანი აღარ რისკავს ესე რომ თქვათ, ნუ აქ ვისაც გასარისკი აქვს ეს კარაილია ნამდვილად აი და დაასრულა მესამე რაუნდიც. ნუ ძალიან კარგი ბრძოლა ვიქილეთ თვატო, მე ძალიან ასიამოვნები ვარ ამ ბრძოლით. დანი ნამდვილად ამართლებს თავის ნიკნეიმს, ნამდვილად შოუმენი ბიჭია, არ ეშლება მას პუბლიკაზე თავაში. ეს ყველაფერი ღმერთის დამსახურებაა, ეს იყო მისი ჟესტი და ეს კეფაში დარტყმა, მიდიოდი ხალბარო, კეფაში დარტყმა არ შეიძლება. ახსნეს მსაჯებმა. ნამდვილი შოუმენი, რომელმაც კარიერაში მეხუთე გამარჯვება იზეიმა. და მალე MMA-ის ბრძოლები დაგვეწყება და კიდევ მეტი სანერვიულო, ესეც უნდა აღვნიშნოთ. კიდევ უფრო მეტი სანახაობა Ladies and gentlemen, after 3 rounds of action, your winner by unanimous decision, Daniel Farhoy, Georgia. ნამდვილად ერთსულოვანი გადაწყვეტილებით, საჭიროა ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გამარჯვებულია დანი ფაროი. მოგებაცაა და მოგებაცაა. ნუ ნოკაუტი არ გამოვიდა, მაგრამ ორივე ძმამ მოიგო ბრავო ფაროებს.